ჯიგარო როგორ ებივართ ესე იცოდა ხოლმე მამა გაბრიელმა ხანდახან მომმართავდა ხოლმე ჩვენი შეხვედრა პირველი მამა გაბრიელთან ესე მოხდა საინფორმაციო საშუალებებიდან შევიტყეთ ცხეთაში სამთავროს მონასტერში ხატებს დიოდათ მირონი და გადავწყვიტეთ თელმა ოჯახმა წავსულიყავით და ესიც მინდა გვეცხო როცა ჩავედით სამთავროს მონასტერში იქ გავიცანით გიორგი კუჭავა შემდგომში აც განსვენებული არქიმანდრიტი საბა კუჭავა რომელმაც ახლად მისულებს და არაეკლესიურ ადამიანებს გაგვიწია მეგზურობა ბევრი რჩევები მოგცა ბევრი რამ გვასწავლა შვიდი ზეთის ცხები საიდუმლოებაში მიგვაღებინა მონაწილეობა და როდესაც ეს ყველაფერი დასრულდა შემდეგ შემოგთავაზა ავსულიყავით ტაძრიდან ზემოთ და მონასტერში გაგვეცნო ერთ-ერთი წმინდა ბერი და კარგი იქნება თუ ლაშას დალოცავს ესე გითხრა როდესაც მივედით ჩვენ მამა გაბრიელთან რა თქმა უნდა ის თავისი სულიერი ხედვით და შესჭურეტელობით ხედავდა ჩვენ სულიერ მდგომარეობას და ის რო თავიდან ჩვენ შეგხვედროდა როგორც სალოსი და თავისი სალოსური თვისებები გამოვლინა ჩვენ შესაძლოა საერთოდ აღარ მივსულიყავით მასთან ამიტომ ის შეხვდა ჩვეულებრივ მდგომარეობაში თუმცა ეს ჩვეულებრივი მდგომარეობა ჩვენთვის არაჩვეულებრივი იყო იმიტომ რომ მისგან იმდენად დიდი ძალა დიდი მადლი და აი რაღაც განუზომლად დიდი სიყვარული იღვრებოდა და ისეთი ტკბილი მოხუცი და ისეთი საყვარელი მოხუცი იდგა ჩვენს წინ რომ ესეთი შთაბეჭდილება გაგვიჩნდა მეც და ყველა ჩემს ოჯახის წევრს რომ თითქოს ჩვენს წინაშე იდგა ხორჩესხმული სიყვარული და იმდენად ღრმა დაღიბეჭდა ეს პირველი შეხვედრა ამა გაბრიელთან რომ მას შემდეგ აღარ მოვცილები ვართ მას და აი ესე მიგვიზიდა თავისი ერთხელ შეხვედრით ამ უდიდესმა წმინდა ბერმა და მადლობ უფალს და მადლობ მამა გაბრიელს რომ ღირსი გავხდით ჩვენ აი ესეთი საოცარი ადამიანის გაცნობის და მასთან ურთიერთობის რა თქმა უნდა მამა გაბრიელთან ჩვენ ბევრი შეხება ჰქონდა და გავიხსენებ რამოდენიმე თქვა ეპიზოდ ჩვენი ურთიერთობიდან ერთხელის ჩვენთან იყო ოჯახში მობრძანებული გრიბოედოვის 20 ნომერში სადაც ჩვენ ცხოვრობ და წასვლისას დედაჩემს ეუბნება შემდეგ სიტყვებს კარებთან იდგნენ დედაჩემი და მამა გაბრიელი და დედაჩემს ეუბნება ესეც სიტყვებს მივდივარ და თქვენი სიყვარული მიმაქვს ამ დროს მე მამა გაბრიელი ზურგს უკან ვიდექი საერთოდ ვერ მხედავდა ერთი შეხედვით და ჩემთვის გონებაში გავიფიქრე მამა გაბრიელ შენ რომ მიდიხარ ეს არ გეყოფა შენი სიყვარული მაინც დაგვიტოვე მეთქი და ეს ფიქრი არ მქონდა დამთავრებული რომ უცბად შემობრუნდა და ესეთ სიტყვები მითხრა ლაშა მე შენ სიყვარულს გიტოვებ მამა გაბრიელთან ცხეთაში რო ჩავდიოდით ხოლმე ერთხელ დავუსვი ესეთ შეკითხვა მაინტერესებდა თუ ამეხილებოდა თვალები და მაგ რა თქმა უნდა მიწინასწარმეტ ყველა რომ მე აუცილებლად ამეხილებოდა თვალები თუმცა კონკრეტული დრო არ უთქვამს მან გაიხსენა სახარებიდან უფლის სიტყვები როდესაც მაცხოვარმა ბრმაჩობელზე თქვა რომ არც მამა შეუცოდავს არც ძედას არამედ რაცა ღვთის დიდება გამოცხადდეს მასზე და მეითხრა რომ შენს მაგიტო ვერ ხედავ როდესაც მამა გაბრიელი გარდაიცვალა ერთი პერიოდი გულმოდგინედ ლოცულობდი რომ უფალს თვალები აეხილა ჩემთვის იმდას ლოცულობდი რომ შევაწუხე მე მგონი უფალი და ერთ-ერთ ღამეს სიზმარში დამესიზმრა მამა გაბრიელი და გამიბრაზდა ჯერ ნუთხო უფალს თვალების ახელას დააცადა რომ ბოლომდე გამოგცნასო როდესაც გავიღვიძე ბუნებრივია ფიქრობდი ეს სიზმარი ღვთისგან იყო ბოროტისგან იყო თუ უბრალოდ
შეიძლება ფსიქოლოგიური ფიქრების შედეგი იყო და ვილოცე ღვთის წინაშე, მამა გაბრიელის წინაშე, რომ თუ ეს სიზმარი ნამდვილი იყო და მართალი იყო და ეს მართლა მამა გაბრიელის გამოცხადება იყო, მაშინ რამე ნიშანი მომცემოდა ამასთან დაკავშირებით. როდესაც ავდექი და გავედი აბაზანაში, რა თქმა უნდა, არავისთვის არ მომიყოლია ოჯახის წევრებისთვის ჩემი სიზმრის შესახებ. და რაღაცა შინაგანად ჰქონდა მოლოდინი, რომ რაღაცა ნიშანი თავისით უნდა მომცემოდა. იმ პერიოდში ჩვენთან იყო სტუმრად ჩვენი ერთი მცხეთელი მეგობარი, რომელსაც როცა მე ოთახიდან გავედი, გაშენია აზრი, რომ კარადის თავზე, სადაც ხატები ჰქონდა მაშინ განთავსებული, და მათ შორის იყო მაცხოვრის ხატი, რომელიც მამა გაბრიელმა მაჩუქა მისი ხელით გაკეთებული ჩარჩო აქ ამ ხატს, და ეს ხატიც ჰქონდა დაბრძანებული ამ კარადის თავზე სხვა ხატებთან ერთად. ჩემი მეგობარი, როდესაც წავიდა, რომ აიღო ტილო, ჩვარი, რითაც გაწმინდავდა ამ ხატებს, ისე მოექცა ამ კარადასთან, რომ გვერდულად იდგა. და ამ დროს გვერდიდან ხო ხედავს თვალი რაღაცა მოძრაობას, მაინც აღიქვამს. და დაინახა მან ამ კარადიდან, რაც ელვის სახით, რაღაცა როგორ წამოვიდა ჩემი ლოგინისკენ. კარადასა და ამ კარადასა და ჩემ ლოგინ შორის არის მეორე ოთახში გასასვლელი კარები. და თავიდან შეეშინდა ჩვენ ახლობელს, ვერ მიხვდა რა იყო ეს, რა ნათება წამოვიდა კარადიდან ლოგინის მიმართულებით. და ესე ნელ-ნელა თავიდან შემეშინდაო, მაგრამ ნელ-ნელა შემოუტრიალდიო, მაინც ცნობის მოყარეობა მძლიაო. და დაინახა მან, რომ ეს მაცხოვრის ხატი, რომელიც მამა გაბრიელმა მაჩუქა მე, ერთხელ მასთან ცხეთაში ყოფნის დროს, შევიდა თავის კელიაში და ასე მოულოდნელად გამოაბრძანა ეს მაცხოვრის ხატი და მაჩუქა. და ესეთ რამეს მიყვება ეს ჩემი მეგობარი, რომ ესე იგი, როცა წავედიო, რომ ამიღო ტილო ხატების გასაწმენდად, ამ დროს ეს კარადიდან წამოსული ნათელი შენი ლოგინისკენ თავიდან რაღაც შიშის მომგვრელი იყო ჩემთვისო. და მერე რომ გამოვიხედეო ნელ-ნელა, დავინახეო, რომ ეს მაცხოვრის ხატი ესე სწორად იყო მიყნობილი კედელზე. ჩვენ რო დაუშვათ ის, რომ ეს ხატი შემთხვევით ჩამოვარდა, მაშინ აუცილებლად უნდა დავარნილიყო იატაკზე, იმიტომ რომ ლოგინსა და კარადას შორის იყო მეორე ოთახში გასასვლელი კარები. და მაინც რომ დაუშვათ, რომ ვთქვათ, რაღაცა მოხდა სასწაული და ეს ხატი რაღაცას წამოედო და ისე გადმოვარდა და ნუ რაღაცნაირად მაინც მოხდა ამ ლოგინზე, მაშინ ჩვეულებრივად დაწოლილ მდგომარეობაში უნდა ყოფილიყო რაღაცა აპატიოს უფალმა და დაგდებული უნდა ყოფილიყო ლოგინზე ეს ხატი. თუმცა როგორც ადამიანი აიღებს ხატს და სწორად მიაყუდებს კედელს, აი ესე სწორად იყო ეს ხატი კედელზე მიყუდებული. და მე მაშინვე მივხვდი, რომ ეს იყო ის ნიშანი, რომელიც მე ვითხოვე, რომ მომცემოდა იმ სიზმრის დასტურად. ერთხელ ცხეთაში წავედით მამა გაბრიელთან და თან გვახლდა ჩემი ბავშვობის მეგობარი, რომელიც ურწმუნოდ იყო მამა გაბრიელის სულიერღვაცთან მიმართებაში, არ ჯეროდა მას მისი სალოსობის და აკრიტიკებდა იმის გამო, რომ სვამდა სასმელს, ეძახდა ლოდს და ასე შემდეგ. და მთელი გზა, როდესაც რა დროც ჭირდება დაახლოებით თბილისიდან ცხეთამდე, აი ამ ხნის განმავლობაში უწყვეტად განეკითხავდა მამა გაბრიელს ამ სასმელის გამო. როდესაც ჩვენ ჩავედით ცხეთაში და მივედით სამთავროს მონასტერში, მამა გაბრიელი დაქვდა კარიბჭესთან და შიგნით რომ შევედით ეზოში, პირველი ჩემ მეგობარს მოუწოდა, რომ ისულიყო მასთან და უთხრა, რომ იქვე შორიახლოს
დაგდებული ღვინის ბოთლი მიეტანა მასთან. Შემდეგ, როდესაც ჩემმა მეგობარმა ეს ბოთლი, ღვინის ბოთლი აიღო და მივიდა მამა გაბრიელთან, მამა გაბრიელმა მას უთხრა ესეთი სიტყვები. Რაც პირში შედის, ის კი არ ბილწავს ადამიანს, რაც პირიდან გამოდის. აი ამ სახარებისეული სიტყვებით მამა გაბრიელმა აჩვენა მას თავისი მდგომარეობა და არაპირდაპირად მიუთითა, რომ სალოსი ბერი არ უნდა განეკითხა მას ესეთი ქმედების გამო. მე და ჩემ მეუღლეს 7 წელი არ ყავდა შვილი. Როდესაც მამა გაბრიელის საფლავი გაიხსნა, ჩვენ დავესწარით ამ საფლავის გახსნას და საფლავის გახსნიდან ზუსტად 1 წლის თავზე და ასევე ჩვენი ოჯახისთვის მოვახატინეთ სპეციალურად მამა გაბრიელის ხატი. და ამ ხატიდან, ამ ხატის შექმნიდან 3 თვის თავზე ჩემ მეუღლე აღმოჩნდა ორსულად და პირველი შვილი შეგვეძინა ვაჟი, რომელსაც რა თქმა უნდა მამა გაბრიელის პატივად დავარქვით გაბრიელი. ერთხელ სხვა მეგობართან ვიყავით სტუმრად, მე და ჩემი და მათი დედა ჩვენი ყოფნის დროს გახდა ცუდად, ჩავარდა კომაში და იყო ძალიან მძიმე მდგომარეობა. ამ მომენტში მე და ჩემ დას ორივეს ერთდროულად გაგუჩნდა აზრი, რომ მისთვის გულზე დაგვედო მამა გაბრიელის სურათი, რომელიც ჩემ დას ყოველთვისთან დაჰქონდა ხოლმე და ესეთ მოვიქეცით კიდეც. დაახლოებით 5-10 წუთის შემდეგ ეს ადამიანი გამოვიდა კომიდან და თავის შვილს ეუბნება ესეთ სიტყვებს: რა წამისვით გულზე ესეთი სასიამოვნო, როგორ კარგად ვარ, ძალიან დიდი მადლობა, რომ დამეხმარეთ და ესეთი სასიამოვნო რამე წამისვით გულზე. აი ესეთი სასწაული მოახდინა მამა გაბრიელის უბრალო პატარა სურათმა, რომელმაც ფაქტიურად სასიკვდილოდ განწირული ადამიანი გადაარჩინა. და მას შემდეგ ამ ადამიანმა საკმაოდ დიდხან სიცოცხლა. ჩემ მეუღლე იხსენებდა ესეთ ამბავს მამა გაბრიელთან დაკავშირებით, სანამ ჩვენ გავიცნობდით ერთმანეთს, სანამ დაოჯახდებოდით. ეს გაცილებით ადრე მოხდა ეს ამბავი. ის თურმე ერთხელ მიდიოდა მცხეთაში, იყო ძალიან დიდი სიცხე, საშინელი პაპანაკება და მას თურმე ჰქონია ძალიან მცირე თანხა. და მგზავრობის დროს ჩამოულია მენაყინეს და ბუნებრივია ამ დროს წაძლია სულმა და მოუნდა, რომ ეს ნაყინი შეეძინა. მაგრამ დაიწყო ჭიდაობა მის, ასე ვთქვათ, შინაგან პიროვნებაში. იმ მცირე თანხით ჯობდა, რომ არეყიდა ეს ნაყინი და ტაძარში სანთელი დაენთო, თუ ეხა აი ესეთი საშინელი სიცხის დროს, როდესაც სუნთქვაც კი ჭირს და თვითონაც უკვე ფიზიკურად ლამის ცუდად იყო ესეთი სიცხისგან, მიერთმია ეს ნაყინი და გაგრილებული წასულიყო მონასტერში სალოცავად. მაგრამ თავის თავში დაძლია, რა თქმა უნდა, ეს სურვილი და გააკეთა არჩევანი იმისკენ, რომ ეს სანთელი, ეს თანხა არ დაეხარჯა და ტაძარში ამ ფულით დაენთო სანთლები. როდესაც ჩავიდა ის მცხეთაში და მივიდა მამა გაბრიელის საფლავთან, დახრილი, მისი საფლავისკენ დახრილი ლოცულობდა თავისთვის და ამ დროს, ლოცვის დროს, მასთან მიდის ვიღაცა უცნობი ბავში, ბიჭი, პატარა ბიჭი, რომელიც ეხება მას ხელით და ეძახის: დეიდაო. გამოახედა მისკენ ამ პატარა ბავშვმა და მიაწოდა ჩემ მეუღლეს ნაყინი. აი ეს იყო რაღაც მცირე სასწაული, რომლითაც ის დარწმუნდა, რომ აი ეს გამარჯვება, რომელიც მან თავის თავში მოიპოვა და ის თანხა არ დახარჯა ნაყინისთვის და დახარჯა წმინდა სანთლის დასანთებად, აი ეს მცირედი ღვაწლი მამა გაბრიელმა შეიწირა და ესეთი ფორმით დაუფასა მას. ძნელი ადამიანური ენით გადმოსცე, რას გრძნობდი იმ დროს.
იმდენად მის მისიანი იყავი და იმდენად შენიანი იყო ყოველ დეტალში ურთიერთობის დროს, რომ აი ესეთი ურთიერთობა, ესეთი სავსე ურთიერთობა რაღაცნაირად გავსებდა ადამიანს და რაც სრულფასოვნების შეგნება გემატებოდა, რაღაც სულიერი სიხარული შემოდიოდა შენში. ამ ფილმის არსებობა თითოეული ჩვენგანისთვის, ქრისტიანისთვის და განსაკუთრებით მამა გაბრიელის მრევლისთვის ასევე იმიტომ არის სასურველი და ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რაღაცნაირად ჩვენს წინაშე თითქოს ხელახლა გაცოცხლდება ეს უდიდესი წმინდანი და თითქოს ხელახლა გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ აი ეს პერიოდი, რაც მამა გაბრიელთან გვაქვს გატარებული, ისევ გაცოცხლდეს და ისევ დაბრუნდეს ჩვენ ცხოვრებაში, თუნდაც მცირე ხნით.